რუბრიკას წარმოგიდგენთ ნურევას Global X Pro. კრემი ატენიანებს და ამშვიდებს აკნესკენ მიდრეკილ კანს. BMG კომპანია ავერსთან პარტნიორობით ყოველ სამშაბათს დავაზობთ საუბარს მნიშვნელოვან საკითხებზე, რომლებიც უკავშირდება ჩვენს ჯანმრთელობას და ყოველდღიურ კეთილდღეობას. რუბრიკის დღევანდელი თემა გახლავთ სახის კანის პიგმენტაცია და პიგმენტური ლაქების მოვლა. პიგმენტური ლაქების მქონე კანის მოვლა. უფრო დაზუსტებით. არის კანის გარკვეული უბნები, სადაც მელანინი, ანუ კანის ბუნებრივი პიგმენტი ჭარბად გროვდება და მელანინის დაგროვების შედეგად კანის ეს უბნები მუქდება და შესაბამისად უჩნდება ერთგვარად ბაცი, ყავისფერი, მუქი ყავისფერი ან მონაცისფრო ლაქები და პიგმენტური ლაქები ჯანმრთელობისთვის უმეტესად საშიში არ არის, მაგრამ მინიმუმ გარკვეულ ესთეტიკურ დისკომფორტს მაინც იწვევს. აი ამ პრობლემის მოსახსნელად საჭიროა მზისგან კანის დაცვა, ეგრეთ წოდებული SPF-ი, გამაღიავებელი აქტიური ინგრედიენტების გამოყენება და სპეციალური რა თქმა უნდა დერმატოლოგიური საშუალებებით სახის მოვლა. როგორ ვუმკურნალოთ პიგმენტურ ლაქებს და როგორ მოვუაროთ ლაქებიან კანს და ზოგადად როგორია აღნიშნული პრობლემის მიმართ თანამედროვე მიდგომები აი ამ კითხვებზე რამდენიმე წუთში მიიღებთ პასუხს სპეციალისტისგან. მანამდე კი გეტყვით, რომ რუბრიკის დღევანდელი სტუმარია ექიმი დერმატოლოგი ვერიკო აბრალავა. რუბრიკას კი ჩვეულად გაუძღვება ლალი ბრეგვაძე, ავერსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც ყოველ სამშაბათს რამდენიმე წუთით, მინიმუმ ნახევარი საათის განმავლობაში სრულად და ბოლომდე ირგებს საქმიანი დილის რუბრიკის წამყვანის პოზიციას და ეს ჩვენივრად გამოსდის. ლალი, დილამშვიდობისა, მელანინზე ბევრი არაფერი ვიცოდი და ეხლა გისმენ ყურადღებით. ერთადერთი რაც არის ნინი გამახსენდა, რომ არ არის ჩვენთან ერთად. გიორგი, დიდი მადლობა. არაჩვეულებრივად ჩამოვაყალიბე მელანინის შესახებ ინფორმაცია. მადლობა წარდგენისთვის. მივესალმები ჩემთვის ძალიან ძვირფან საქმიან მაყურებელს. სხვათა შორის ერთი სული მაქვს ხოლმე, როდის მოვა გიორგი სამშაბათი დღე, რომ წავსდგე ჩვენი არაჩვეულებრივი საქმიანი მაყურებლის წინაშე. და მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობისთვის. მოკლედ, როგორც გიორგიმ აღნიშნა, პიგმენტური ლაქები, ჰიპერპიგმენტაცია, განსაკუთრებით მელაზმა საკმაოდ გავრცელებული და არც ისე ადვილად სამართავი დერმატოლოგიური პრობლემაა. კვლევების მიხედვით ის განსაკუთრებით ხშირად უჩნდებათ ქალებს, მუქი ან საშუალო სიმუქის კანის მქონე ადამიანებს და ხშირად ქრონიკული და განმეორებადია. 2024 წელს გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით მელაზმის დიაგნოზის მქონე პირთა დაახლოებით 93% ქალია, ხოლო საშუალო ასე კი 58 წელი. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ პიგმენტაციაზე გავლენას ახდენს მზის სხივები, ჰორმონული ცვლილებები, გენეტიკა და კანის ანთებითი პროცესები. პიგმენტური ლაქების სამკურნალოდ საჭიროა კომბინირებული მიდგომა, მზისგან კანის ყოველდღიური დაცვა. თავის მოვლის იმ საშუალებების გამოყენება, რომლებიც მელანინის სინთეზის დამთრგუნველ ინგრედიენტებს შეიცავს, ანთების კონტროლი, კანის ბარიერის აღდგენა. საქმიანმა მაყურებელმა, ანუ თქვენ, უკვე იცით, რომ რუბრიკა მზადდება BMG-სა და ავერსის პარტნიორობით და მისი მიზანია მაყურებელმა სანდო და სწორი ინფორმაცია მიიღოს სწორედ BMG-ის და ავერსის გადაწყვეტილებით. ვსაუბრობთ დღეს ძალიან მარტივ კითხვას, რომელიც ჩვენი საუბრის დღევანდელ თემას შეეხება. პირველი სწორი პასუხის ავტორს კი საჩუქრად გადავცემთ დერმედიკის მელუმინის ხაზის პროდუქტებს, რომლებიც განკუთვნილია ჰიპერპიგმენტაციისგან მიდრეკილების მქონე კანისთვის. მათი გამოყენება რეკომენდებულია მზის გამოწვეული ლაქების, აკნეს შემდგომი ლაქების, ასაკობრივი ლაქების, ჰორმონული ცვლილებებით გამოწვეული მელაზმის, ჭორფლისა და კანის მოყვითალო მონაცისფრო ტონის დროს. ხაზი განკუთვნილია ასევე სახის ყოველდღიური მოვლისთვის მზისგან დაცვის პარალელურად, რათა ახალი პიგმენტური ლაქების წარქმნა თავიდან ავიცილოთ. კითხვა კი ასეთია. როგორი თანმიმდევრობით უნდა გამოვიყენოთ მელუმინის პროდუქტები? მელუმინის ეს დერმედიკის ხაზია, რომელიც წარმოდგენილია ჩვენს ეთერში და როგორი თანმიმდევრობით უნდა გამოვიყენოთ? ამ კითხვაზე პასუხს გავცემთ დღეს რუბრიკის მსვლელობისას. და რაც შეეხება პიგმენტური ლაქების მკურნალობის თანამედროვე მიდგომა, მხოლოდ ლაქების გაუფერებლებას კი არ გულისხმობს, არამედ მიმართულია კანის კომპლექსური გაჯანსაღებისკენ, ანთების ჩახშობისკენ, ბარიერის აღდგენისკენ, სიზარღვების კონტროლისა და უჯრედებს შორის არასწორი სიგნალების ბლოკირებისკენ. ლაქების გაჩენის მიზეზებსა და მათ მკურნალობაზე ჩემი დღევანდელი სტუმარი უფრო ვრცლად გვესაუბრება, ჩემს ძვირფას მაყურებელს წარუდგენ დერმატოლოგ ვერიკო აბრალავას. მოგესალმებით, ქალბატონო ვერიკო. მოგესალმებით.
ჩემთვისაც დიდი პატივია თქვენ სტუდიაში სტუმრობა გადაცემაში. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესოა თქვენი რუბრიკა. მეც გისმენთ ხოლმე დიდი ყურადღებით ყოველ სამშაბათს. ძალიან მახარებს ეს ამბავი და თქვენ დღეს მეორეთი ბრძანდებით ჩემს ეთერში, რაც ძალიან სასიამოვნოა. ჩვენ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ სწორედ ამ პიგმენტურ ლაქებზე, თუმცა უფრო სიღრმისეულად მინდა დღევანდელი თემა გავშალოთ, ვერიკო, იმიტომ რომ ეს სამწუხაროდ არის 2021 საუკუნის კოსმეტოლოგიურ პრობლემად არის ეს. არა მხოლოდ კოსმეტოლოგიური, ზუსტად დღეს ამ თემას მინდა შევეხო, ეს არ არის მხოლოდ კოსმეტიკური პრობლემა, ხშირად ეს შინაგანი ჰორმონალური ბალანსიდან გამომდინარე დარღვევა არის, რაც შემდეგ ვლინდება კოსმეტოლოგიურ პრობლემად, მაგრამ პირველი რგოლი არის შინაგანი და ზუსტად ამ რგოლზე მინდა გავამახვილო ყურადღება. თქვენ უკვე აღნიშნეთ ლალილ, რომ ძირითადად 90-97%-ში ქალბატონები არიან ამ პრობლემით წარმოდგენილნი, რაც დაკავშირებული არის იმ ჰორმონთან, ესტროგენთან და პროგესტერონთან, რომელიც ქალის ორგანიზმში გამომუშავდება და რომელიც არის ძალიან ფოტომგრძნობიარე, ფოტოსენსიტიური. ანუ, როდესაც ჭარბი არის მისი რაოდენობა, ეს განსაკუთრებით გრძნობიარეები ვართ ქალბატონები. რა თქმა უნდა და შესაბამისად მზეზეც აღმოჩნდა, რომ განსაკუთრებით ორსულობის პერიოდში, განსაკუთრებით 35 წლის შემდეგ ფოტომგრძნობელობა კიდევ უფრო იმატებს და წარმოიქმნება კანზე ლაქები. თუმცა ლაქები ეს შეიძლება იყოს მელაზმა და არა მხოლოდ მელაზმა, ხშირად ამას სწორი დიაგნოსტირებაც სჭირდება, უნდა გავარჩიოთ მელაზმა სხვა დაავადებისგან და მარტივად რომ აგიხსნათ, არსებობს ორი ტიპის ლაქა. ეს არის მელანინური ლაქა და მელანოციტური ლაქა. ეს რას ნიშნავს? ანუ ჩვენს კანში ეპიდერმისში არსებობს დამცველობითი უჯრედები, მელანოციტები, რომლებიც მზესთან ურთიერთქმედების UV სხივების, არა მხოლოდ მზესთან, UV ხელოვნურადაც არის UV სხივები მიღებული, ვიცით, სოლარიუმი არსებობს ესეთი. დიახ. UV სხივებთან ურთიერთქმედების შედეგად გამოყოფს მელანოციტები, გამოყოფენ მელანინს, კანი იფერება, ეგრეთ წოდებული, აი რუჯი, რაც ნიშნავს, რომ დამცველობითი ფუნქცია, კანის დამცველობითი ფუნქცია ირთვება, რომ რადიაციულმა სხივებმა არ შეაღწიოს ღრმა შრეებში, ანუ დერმაში და კანქვეშა ცხიმოვან ქსოვილში. მაგრამ, როდესაც ხდება უკვე ჭარბი ინსოლაცია, თან ერთვის ჰორმონების დისბალანსი, ჰორმონალური დისბალანსი, კორტიზოლის მომატებული რაოდენობა, რაც სტრესის ფაქტორს განაპირობებს და როდესაც სტრესის ფაქტორი მომატებული არის, ორგანიზმში იმატებს უკვე ანთებითი პროცესები. ამ დროს ხდება მელანოციტური ან მელანინური ჰიპერპროდუქცია და როდესაც ხდება მელანოციტური, ამ შემთხვევაში წარმოიქმნება ლენტიგოს მსგავსი, ანუ ხალის ტიპის ლაქები, რომელიც უფრო მკაფიოა და შემოსაზღვრულია, მაგრამ თუ აქტივობა არის მომატებული და მელანოციტებმა დიდი რაოდენობით, ჭარბი რაოდენობით მელანინი გამოყვეს, ამ შემთხვევაში წარმოიქმნება აი ზუსტად ის ლაქები, ჰიპერპიგმენტური ლაქები, რომელსაც ეწოდება მელაზმა და ეგრეთ წოდებული ორსულთან ნიღაბსაც უწოდებენ ამ დაავადებას ხშირად, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ორსულებში არის ეს პრობლემა და 35-40 წლის ზემოთ ქალბატონებში. ზუსტად ამიტომ უნდა განვასხვაოთ, ეს არის მელაზმა, თუ ეს არის ხალი ან ლენტიგოს მსგავსი პიგმენტური ლაქა. ამ განსხვავება მხოლოდ და მხოლოდ დერმატოლოგის მიერ არის შესაძლებელი, ხო? თუ ჩვენც მივხვდებით უბრალოდ რომელი? ვერა, ხშირად დერმატოლოგსაც შეიძლება გაუჭირდეს და ჩვენ გვეხმარება აპარატი, დერმატოსკოპი, ეს არის აპარატული მეთოდით კვლევა და განსხვავება იქ უფრო მკაფიოა, ასე რომ თვალთან გამოცდილ თვალთან ერთად, რა თქმა უნდა, გვჭირდება აპარატური დათვალიერება. გასაგებია. ვერიკო, არის მოსაზრება, რომ ერთხელ თუ გაჩნდა ლაქა, ამას ვერასდროს ვეღარ მოვიშორებთ. სამწუხაროდ ეს ძალიან ხშირია და ეს გამიგონია. ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს. არც თუ ხდება სრულად გაქრობა. არც თუ არასწორი არის, ანუ რაღაც გარკვეულ ეტაპში შეიძლება დავეთანხმო კიდევაც, რადგანაც ხდება მორეციდივე.
ანუ კურნალობთ, თუმცა შესაძლებელია გაქრობა ერთეულ შემთხვევებში, მაგრამ ძირითადად ძალიან რთული არის, კურნალობაც რთულია, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ თუ ისევ მოხდა მზესთან და UV სხივებთან კონტაქტი, შესაძლებელია რეციდივი, ანუ ხელახლა განმეორება. ასე რომ ძირითადად მაინც კლინიკურ ფაქტორებთან არის ზუსტად ეს მოსაზრება დაკავშირებული. გასაგებია. იცით კიდევ რა მაინტერესებს ვერიკო, როდესაც მაგალითად გაჩნდა ლაქა, ვკურნალობთ, მაგრამ რაღაც არასწორად მიდის ეს მკურნალობა. რა შეცდომებს უშვებთ განსაკუთრებით აი ამ მკურნალობის დროს და რა უნდა გაითვალისწინოს ჩვენმა მაყურებელმა, რომელიც ნამდვილად შესაძლებელია ძალიან ბევრი ჩემს ირგვლივად სამწუხაროდ მსმენია, რომ თვით მკურნალობას ეწევა აი ამ ლაქებთან ბრძოლას და რა უნდა გავითვალისწინოთ აი ამ მკურნალობის დროს. პირველი შეცდომა, რასაც არ ვითვალისწინებთ და არ ითვალისწინებენ პაციენტები, ეს არის თვითმკურნალობა, როდესაც ისეთ აგრესიულ საშუალებებს იყენებენ, როგორიც არის რეტინოლი, რეტინოიდი, ასევე ჰიდროქინონი, რომელიც საკმაოდ ძლიერი არის და მასთან ახლავს გვერდითი მოვლენები ამ პროდუქტების, აი არასწორად შერჩევამ შეიძლება გამოიწვიოს კანის ანთებითი პროცესები და შემდეგ კიდევ უფრო მეტი ლაქების წარმოქმნა. მეორე პრობლემა ის არის, რომ SPF-ის უგულველყოფა. ანუ მზისგან დამცავს ძირითადად არ იყენებენ და თითქოს იმკურნალებენ და შემდეგ ისევ ზაფხულის პერიოდში ირუჯებიან ან მიმართავენ ხელოვნურ გარუჯვას სოლარიუმის გამოყენებას, რაც კიდევ უფრო აგრესიულია. და ბოლო ფაქტორი ეს არის არასწორი მკურნალობა, როდესაც არა თვითმკურნალობა, უბრალოდ არასწორი მკურნალობა, როდესაც მიზანმიმართული არც დიაგნოზი ვიცით და ისევ მკურნალობთ ამ პრობლემას. გასაგებია ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი ფაქტორებია, რომელიც ჩამოთვალეთ ვერიკო და დღეს დერმატოლოგიაში რა სიახლეებია, რა ჭკვიანი მოლეკულებია, რომელზეც დერმატოლოგიურ სივრცეში ძალიან ბევრს საუბრობენ. საინტერესოა თქვენგან. ერთ-ერთი გავრცელებული პრობლემაა და შესაბამისად დერმატოკოსმეტოლოგიური კომპანიები ძირითადად ცდილობენ იმ რგოლზე იმუშაონ, რაც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და არსებობს ძალიან ბევრი საინტერესო ჭკვიანი მოლეკულები, რომელიც ებრძვის მელანოციტებისგან მელანინის გამომუშავებას, ან თვითონ იმ მთავარი თიროზინაზას დათრგუნვას, რომელიც არის ამ ფაქტორის ერთ-ერთი გადამცემი მექანიზმი. არსებობს ნიაცინამიდი, რომელიც ძალიან ეფექტურია და აქ წარმოდგენილი არის დერმედიკის მელუმინის ხაზი, რომლის შემცველობაში შედის ნიაცინამიდი, რაც არის ერთ-ერთი დამთრგუნველი ფაქტორი. ტრანექსამის მჟავა, რომელიც ღამის კრემში არის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მოლეკულა არის ჰიპერპიგმენტაციის სამკურნალოდ. E-ვიტამინი, რომელიც არის ანტიოქსიდანტი და როგორც ვიცი, დღის კრემში შედის, რაც მნიშვნელოვანი არის ჰიპერპიგმენტაციის საწინააღმდეგოდ. ასევე C-ვიტამინი, რომელიც არის ძალიან კარგი ჰიპერპიგმენტაციის და ანთებითი პროცესების საწინააღმდეგოდ. კოჟიკის მჟავა და ასე შემდეგ. თუმცა აქ წარმოდგენილ პროდუქტებში ეს წარმოდგენილია და ძალიან ეფექტურად ებრძვის დერმედიკის მელუმინის ხაზი პიგმენტურ ლაქებს. როგორც დასაბანის საშუალება, ასევე შრატი არის, რაც მნიშვნელოვანია წარმოდგენილი. შრატი საკმაოდ აქტიურად შეიცავს ამ ნივთიერებებს და კარგად ებრძვის ამ დაავადებას. გასაგებია, ვერიკო, რა თანმიმდევრობა უნდა დავიცვათ, რა სამი ნაბიჯი უნდა განვახორციელოთ იმისთვის, რომ ვუმკურნალოთ და მოვერიოთ ამ ჩვენს პიგმენტურ ლაქებს. პირველი საერთოდ რგოლი, როდესაც კანის მოვლას ვიწყებთ, არის კანის დასუფთავება. მოვაშოროთ დასაბანის საშუალებით, რომელიც არის გრძნობიარე პიგმენტაციისკენ მიდრეკილი კანისთვის, ეს არის ქაფი, რაც ძალიან კარგია, არაშრობს ზედმეტად კანს, დასაბანის საშუალება. შემდეგი ეტაპი არის შრატის გამოყენება, რომ დავიწყოთ უკვე დატენიანება. შრატი ძალიან ღრმად ატენიანებს კანს და მელუმინის შრატი დატენიანებასთან ერთად ებრძვის პიგმენტაციას. შემდეგი არის დღის კრემი, რომელიც არის წარმოდგენილი თან დამატებით ამას აქ პლუსი ის, რომ შეიცავს SPF და ცალკე SPF-ი არ დაგჭირდება. შემცველობა აქვს SPF 50-ის.
რაც მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღვნიშნე და ბოლო ეტაპი ეს არის უკვე ღამე, იგივე რუტინე, დაბანა, შრატი და ღამის დამატენიანებელი, მათეთრებელი კრემი. გასაგებია, ვფიქრობ, რომ კითხვაზე პასუხიც გავეცით და კალტომერიკო ბოლო კითხვა თუ შეიძლება რაშიც რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ავირიდოთ თავიდან და არ გაგვიჩნდეს ეს ცუდი პიგმენტური ლაქები ჩვენს სხეულზე და ჩვენს კანზე. პირველ რიგში მოусმინოთ ჩვენს კანს და ჩვენს სხეულს. აუცილებლად ყველაზე კარგია. მნიშვნელოვანია. სხეულის თუ გვაქვს აკნე, ძალიან ხშირი არის ჰიპერპიგმენტური ლაქების წარმოქმნა აკნეს დროს, აკნეს მკურნალობის პროცესშიც, რადგანაც აკნეს მკურნალობა საკმაოდ ფაქიზია და ხშირად ისეთ აგრესიულ ნივთიერებებს ვიყენებთ, რომელიც ფოტომგრძნობიარეა და აუცილებლად ასეთ დროს გამოვიყენოთ მზისგან დამცავის საშუალება. თუ შევამჩნევთ, რომ სახეზე რაღაცა უჩვეულო ლაქებმა უკვე დაიწყო წარმოჩენა, ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ მივმართოთ სპეციალისტს, დერმატოლოგს. გამოვიყენოთ SPF-ი და SPF-ის გარეშე არ გავიდეთ გარეთ, განსაკუთრებით ჩვენ მოწოდება გვაქვს ისეთი, რომ 365 დღის განმავლობაში უნდა გამოვიყენოთ მზისგან დამცავი, მაგრამ განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში და ზაფხულის პერიოდში თუ ვიმყოფებით დასასვენებლად სანაპირო ზოლზე, ამ შემთხვევაში მხოლოდ SPF-ი არ არის საკმარისი, გვჭირდება დამცავი, ქუდი, სათვალე რომელიც ჩვენს კანს განსაკუთრებულად დაიცავს უკვე მზისგან დამცავ საშუალებასთან ერთად. გასაგებია SPF 50 აუცილებლად ყოველ 2 საათში ერთხელ. ყოველ 2 საათში ერთხელ უნდა გამიახლოთ განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ ამომწურავი იყო. დიდი მადლობა ქალბატონო ვერიკო, გადავხვდი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შევეხეთ ისეთ თემას, რომელიც ჩვენ ძვირფასი მაყურებლისთვის იყო საკმაოდ საინტერესო. და ამასაც ვფიქრობ, რომ კითხვაზე პასუხიც გავეცით და ვფიქრობ, გვეყოლება პირველი სწორის ავტორი გიორგი რასიტყვი. ჯერჯერობით არ არის გამოსული, რაღაცა უცნაურობას აქვს ადგილი ყოველ შემთხვევაში. მეც ახლა ვაკვირდებოდი და ვცდილობ რომ გავერკვიო რა არის და როგორ არის, როგორც კი ეს იქნება. შესაძლოა სხვა პლატფორმის სხვა გვერდზე იყოს მოწერილი. ყოველ შემთხვევაში მე რასაც თვალყურს ვადევნებ, ამ წუთში BMG-ზე ეს ყველაფერი არ არის, მაგრამ ცალკე გვპირდებით რომ გამოვაცხადებ ლალი. ეს მაგივრათაც ამ ამბავს ვინ იქნება გამარჯვებული, რომელსაც ამ შემთხვევაში გადავცემთ ყველაფერს. რა სტუდიაშია წარმოდგენილი გიორგი? აქ არის ყველაფერი და შესაბამისად ეს ყველაფერი თქვენი სახელით იქნება გადაცემული. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და საინტერესო რუბრიკისთვის. ლალი ბრეგვაძე, ავერსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი და გამორჩეული ნარატივისთვის მადლობა ვერიკო აბრალავას, ექიმ დერმატოლოგს. რუბრიკას წარმოგიდგენთ ნურევას Global X Pro. კრემი ატენიანებს და ამშვიდებს აკნესკენ მიდრეკილ კანს.